კურსელები იყავით, ანუ მეორეზე იყო ის, მესამეზე მე, აი მეორეზე მე ვიყავ, ანუ ერთი და მერე ორი წელი ბაკალენიად, დიახ. და ესე იგი გოჩა მაშინ, ესე იგი გაბრიელი როგორი კაცი იყო, რომ სუფრაზე მასპინძელმა გთხოვა, მარხვა იყო, რომ ჭამეთ ხორციო. ხო და ნუ სემინარიო ეხლა განკითხვით კი არ ვამბობ, ნუ რადგან მასპინძელმა თქვა უხერხულია და არის კიდევაც ესეთი ლოცვა-კურთხევა ზოგჯერ, რომ ჭამო, რომ უხერხულში არ ჩააგდო მასპინძელი და სემინარიელებმა ჭამეს. და ამან უარი განაცხადა. ხო და სემინარიელებმა დაუწყეს კურსელებმა, ჭამე ეხა, ჭამე ამ პარტაუნებას ჩა და არაფრით არ შეჭამა და ბოლოს ნუ აუტანელი რო გახდა, რომ ეუნებოდნენ, ძალადობდნენ, ჭამე, ჭამე, ადგა და გავიდა. მაინც შეინახა მარხვა, არ გადახდა რა. ესეთ პიროვნება იყო, ძალიან კარგი კაცი იყო რა, სამწუხაროა, მაგრამ ნუ გალოცოს ღმერთმა იმ ქვეყნაში. გეზა მამა ვახტანგის, აი ორი წმინდანი მართლა ზეცაში. გაძლიეროს, აკურთხოს, ხო, მამა.